დღეს სოხუმის დაცემის დღეა. ვფიქრობ წავიდე თუ არა გმირთა მემორიალზე და ვერაფრით ჩამოვყალიბდი. კედელზე მამა ჩემი სახელი წერია. ცარიელი წარწერაა. ვერაფერს გრძნობ ამ წარწერის მიმართ უსამართლობის გარდა. მინდა ამ წარწერაზე მეტი მქონდეს მამა ჩემთან საერთო. მინდა მოგონებები მქონდეს მასთან. მინდა დაბადების დღე, რომელიც სამი კვირის წინ იყო და 58 წლის გახდა, პირადად მიმელოცა. მინდა რამე ღირებული მაინც მახსოვდეს მასთან ურთიერთობის, ვიდრე გაბლარული კადრები და დროსთან ერთად ნელ-ნელა გაუფერულებული გამოსახულებაა. მინდა გონებაში მატყუარა კადრებს კი არ ვქმნიდე და იმით კი არ ვიხსენებდე. უმისამართო წერილებს კი არ ვწერდე. მინდა ხმა მაინც მახსოვდეს მისი. ვითვლით წლებს. ყოველ წელს ვიძახით, რომ დავბრუნდებით. რეალურად კი უფრო შორდებით აფხაზეთს. ყოველ წელს უფრო ოცნებაში გადადის ეს სურვილი. მე ვერ ვხედავ დღევანდელი მდგომარეობით დაბრუნების შანსს. სამწუხაროა. თუმცა რეალობა ასეთია. სოხუმი. პირველი ტყუების გავარდნა მახსოვს. სოხუმში ვიყავი იმ დროს და არასდროს დამავიწყდება. მერე სვანეთის გზაზე მავალი განადგურებული სამშობლოდან უტებული ადამიანების სახეები მახსოვს და არც ეს დამავიწყდება არასდროს. და კუბოები მახსოვს. ჩვენი სოფლის მოედანი, ვერტფრენი და ომიდან ვერ დაბრუნებული, კუბოებში ჩასვენებული ჩემი თაობის ბიჭები, ჩემი მეგობრები, რა დამავიწყებს. არასდროს დამიკარგავს იმის იმედი, რომ დაბრუნდებით. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, ვიხილეთ საკმაოდ ემოციური ვიდეო და ჩვენთან ერთად უკვე, როგორც ვიცი, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი ისტორიკოსი დავით ჭიშკარიანია სკაიპით გვერდება. მადლობა დავით, რომ ჩვენთან ერთად ხარ. იმედია გესმის ჩვენი კარგად. კარგად მასო. დავიწყოთ მაშინ საუბარი ჩვენს დღევანდელ თემაზე, სოხუმის დაცემაზე, თუმცა სანამ ვისაუბრებდეთ იმაზე, თუ რამ გამოიწვია ეს მოვლენები, მანამდე მინდა კითხო სოხუმის დაცემის მნიშვნელობა, რა როლს თამაშობს 27 სექტემბერი თანამედროვე საქართველოს ცნობიერების ფორმირებაში. 27 სექტემბრის მნიშვნელობა არის, ასე იგი, ცალსახად კარნავალიზირებული ჩვენთან. სამწუხაროდ 94 წლის შემდგომ, ან ერთი წლის შემდგომ დაიწყო ეს პროცესი და ეს დღემდე გრძელდება. ხანდახან ეს ომში დაღუპული ადამიანები, აფხაზეთის ომი და ასე შემდგომ პოლიტიკურ ელიტებს ახსენდებათ მხოლოდ და მხოლოდ 27 სექტემბერს. დღის რაღაც მონაკვეთში მხოლოდ და მხოლოდ აი ამ ყვავილების მიტანით და ჟურნალისტებთან კომენტარის გაკეთებით. დანარჩენი ამ დღესთან მიმართებაში არანაირად არ იგრძნობა სახელმწიფოს არსებობა, არანაირად არ იგრძნობა ისო სახელმწიფო დაინტერესებულია. თუნდაც იმ შეკითხვით, რაც თქვენ სამართლიანად დაასვით, რა მოხდა, როგორ მივედი ჩვენ 27 სექტემბრამდე, ხო? როგორც ერმა, რა მარცხი განვიცადეთ, რატო მოხდა ეს ყველაფერი, სად წავიდა ეს რესურსი, რომელიც ამ ომში დაიხარჯა და ასე შემდგომ. აქედან გამომდინარე, 27 სექტემბერი ეს არის ტრამული დღე. და ერთი დეტალიც უნდა აღინიშნოს, რომ 27 სექტემბერს ეს საომარი მოქმედებები არ დასრულებულა, ეს გაგრძელდა შემდგომ დღეებშიც და 30 სექტემბერი შეგვიძლია ავიღოთ თარიღად, როცა დასრულდა, როდესაც აფხაზურმა ჯარებმა, ასე ვთქვათ, აფგალის რაიონამდე მივიდნენ. აქ კიდევ მეორე საკითხია, უბრალოდ ჩვენი ხელისუფლებები და ელიტები ამას ქართულ აფხაზურ ომს საერთოდ არ ეძახიან. უკვე დიდი ხანია ეს ომი არის გადასული რუსულ-ქართული ომის ჭრილში. აქედან გამომდინარე, სახელმწიფოსაც და ელიტებსაც მოუწევს ძალიან კონკრეტულად პასუხების გაცემა, თუ რასთან გქონდა საქმე. იმიტომ რომ არ არის ის დღე, რომ რაღაც გმირულად ვიბრძოდით და დავმარცხდით. თუ გმირულად ვიბრძოდით, თუ კარგი ჯარი ყავდა, თუ ესე, რატო დავმარცხდით? ანუ ეს ბევრი შეკითხვაა, რომელიც ძალიან სერიოზული პასუხების გაცემას მოითხოვს და რა თქმა უნდა ეს არის ტრაგედია, იმიტომ რომ დაიღუპა ათასობით ადამიანი, ის ადამიანი, რომელიც აი ზუსტად დღეს აი ამ მომენტში უნდა ყოფილიყო პროდუქტის შემქმნელი, ძალიან ღირებული რაღაცების გამკეთებელი ზუსტად აი ამ საზოგადოებისთვის, მაგრამ დავით, როგორც აღნიშნეთ, ძალიან ბევრი შეკითხვა რჩება და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კითხვა, გარდა იმისა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დაიღუპა, არის ბევრი ადამიანი, რომელიც დევნილის სტატუსით აგრძელებს დღეს უკვე ცხოვრებას. თუმცა ამ წლების განმავლობაში უმრავლესობისთვის არაფერი არ შეცვლილა, ასე რომ ვთქვათ, მათ ჯერ კიდევ არ აქვთ სახლები. თქვენი აზრით, როგორ ფიქრობთ, რატომ ვერ მოხერ
შეერხდა დევნილების პრობლემებით ბოლომდე დაინტერესება სახელმწიფოს მხრიდან. რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი? ეს კომპლექსური თემაა, უბრალოდ დევნილების საკითხის მიმართ, გარდა აი ამ სახელმწიფოს მიერ ფინანსური კომპენსაციისა, მეორე თემა, რომელიც არსებობდა, რომელზედაც არ საუბრობდნენ, ეს არის დევნილობა, როგორც სტიგმა, როგორც აი მეორე ხარისხოვანი მოქალაქის ცნება, რომელიც საქართველოს ძალიან დიდი ხანის განმავლობაში იყო და ვითარდებოდა და ადამიანებმა, რომლებმაც რაღაცას მიაღწიეს, ძალიან დიდი ძალისხმევისა და შრომის შედეგად მიაღწიეს. თუმცა დევნილობა, ეს იყო სტიგმა მთელი 90-იანი წლები და 2000-იანი წლების განმავლობაში. ამასაც პასუხი უნდა გაექცეს. ანუ ჩვენ ყველანი ვიდექით რაღაცის დასაცავად, ტყუილია, არ არის ეგ მართალი და სახელმწიფოებმა და ელიტებმა აი ამაზე ზუსტად უნდა ისაუბრონ, იმიტომ რომ ძალიან მარტივია ვილაპარაკოთ, რომ დევნილებს არ აქვს სახლი, მაგრამ მათ სათანადო საზოგადოების მხრიდან დახმარება ჰქონდათ, მათ დაეხმარნენ იმაში, რომ რეალიზება მოეხდინათ. თუ უბრალოდ ისი მათი მარგინალიზაცია მოხდა, გარიყვა მოხდა საზოგადოებიდან და თავისი ბედის ანაბარა, მათი ინდივიდუალური უნარჩვევების ანაბარად იქნენ ისინი განწირული. რასაკვირველია, ძალიან მტკივნეული თემებია და ძალიან ბევრ პრობლემასთან პირისპირ გვაყენებს, მაგრამ ჩვენ თუ ვერ შევძლებთ ამ პრობლემების გამკლავება, რა თქმა უნდა, კონფლიქტის გამკლავებასაც ვერ შევძლებთ და ჩვენ არ შეგვიძლია ეს სამწუხაროდ. 30 წელია გასული და ჩვენ ვცხოვრობთ ზუსტად იმ ისტორიულ ნარატივში, რომელშიც ვცხოვრობთ 90-იანი წლების დასაწყისში. ვითომ შევცვალეთ? დიახ. დავით, აბსოლუტურად გეთანხმებით სტიგმასთან დაკავშირებით. პრინციპში მეც მახსოვს, მათ შორის ჩემი კოლეგების მხრიდან არასწორად გაშუქებული ინფორმაციები დევნილებთან დაკავშირებით, სტიგმის გაძლიერება ისეთ სიუჟეტებით, როგორიცაა, რომ დევნილები სადღაც შეიჭრნენ და არავით არის საუბარი იმაზე, თუ რატომ შეიჭრნენ ეს ადამიანები ამა თუ იმ სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ ქონებაში, ხომ მათ არ ქონდათ უბრალოდ სახურავი. თუმცა როდესაც ამ თემებზე ვსაუბრობთ, ვსაუბრობთ იდეაში შეცდომებზე, რომელსაც საქართველოს სახელმწიფო უშვებდა, მათ შორის აფხაზეთის ომის ომამდეც და ომის შემდეგაც. ამ გადმოსახედიდან, როდესაც ფაქტობრივად 26 წელი გავიდა სოხუმის დაკარგვიდან, რამდენად რეალურია, რომ სახელმწიფომ გადაიაზრა, ან ჰქონდა მაინც მცდელობა, რომ გადაეაზრებინა საკუთარი პოლიტიკა, მით უმეტეს იმ პირობებში, როცა სეპარატისტული რეჟიმი კიდე ცალკე რაღაც პროპაგანდისტულ ნარატივს ავრცელებს, ხო, თავის ფარგლებში, და რამდენად რეალურია, რომ სახელმწიფომ გადაიაზროს ეს შეცდომები და შეძლოს არამარტო დევნილებთან, რომლებიც გამოიქცნენ აფხაზეთიდან, ნორმალურ კომუნიკაციაში შესვლა, არამედ იმ მომავალთაობასთან, რომელიც ახლა აფხაზეთში ცხოვრობს და ჩვენი მოქალაქეები არიან. ეს კიდევ ცალკე თემა, აფხაზეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები, განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაში ამ კუთხით არიან ახალგორის და გალის რაიონის მოსახლეობა, რომლებიც საერთოდ არიან რადარები და სახელმწიფოს ინტერესის გამქრალები, თუ ყურადღებით დავაკვირდებით, აი ბოლო ხანებში რაც ხდება სამოქალაქო აქტივისტის თამარა მიარაყარიშვილის ირგვლივ, ეს ცალსახად აჩვენებს იმას, რომ სახელმწიფოს არათუ არ გადაუაზრებია, მცდელობაც არ ქონია, აქ რაღაც იმაზეა დამოკიდებული, მინისტრები ისე იცვლებიან აი ამ სფეროში კონფლიქტებთან მიმართებაში და ისე ინიშნებიან მინისტრები, რომელსაც პოლიტიკური წონა არ გააჩნიათ. ანუ პოლიტიკურად წონადი ფიგურა მე ბოლოს არ მახსოვს, როდის იყო კონფლიქტების მიმართულებით მინისტრი. ეს რაზე მიუთითებს? სახელმწიფოს მიუთითებს იმაზე, რომ სახელმწიფოს უბრალოდ არ უნდა ამ კუთხით არაფრის გაკეთება. მოსწონს ეს სტატუს კვო, მისაღები არ არის, მისაღები არ აქვს მნიშვნელობა, მეტნაკლებად ბიუროკრატიულად ეს სტატუს კვო არის მოგვარებული და შესაბამისად ურჩევნიათ, რომ ამ სტატუს კვოში გაგრძელდეს მუშაობაც და ეს სტატუს კვო შენარჩუნდეს. ბოლო პერიოდში დააკვირდით აი სამხრეთ ოსეთში თის გამყოფ ხაზებთან, აი ბორდერიზაციის დროს განვითარებულ მოვლენებს, როდესაც მოლაპარაკებებში იყო ჩართული შინაგან საქმეთა სამინისტრო, საგარეო საქმეთა სამინისტრო და არსად არ ჩანდა სამინისტრო, რომელსაც სამოქალაქო თანხმობაში სახელმწიფო მინისტრი, რომელსაც თავპირდაპირ ფუნქცია არის ზუსტად ესე დროს მის ადგილზე ყოფნა. ამიტომ სახელმწიფოს საერთოდ ვერ აცნობიერებს, რასთან აქვს საქმე და სახელმწიფოს ძალიან მოსწონს ეს სტატუს კვო და არ უნდა არანაირი შეცვლა. ერთადერთი რაც იცვლება აი ამ თბილისში გმირთა მოედანთან მიმსვლელთა სახეებია. ვიღაც ახალი პოლიტიკოსი გამოჩნდება მივა გმირთა მოედანთან, ვიღაც აღარ არის პოლიტიკოსი და საერთოდ აღარ აინტერესებს შენი გმირთა მოედანი და გმირთა მემორიალი და ასე შემდეგ. და ანჯუა და ეს ტკივილი იმ ადამიანებთან რჩება, რომლების სახელებიც დაფაზია გამოკრული და რომელთა ოჯახების
აწლების განმავლობაში ამტკივილი ცოცხლობენ. ამიტომ შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ 30 წლის მერე სახელმწიფო უბრალოდ ისევე არ არის მზად კონფლიქტის სამართავად, როგორც არ იყო 92 წელს. დავით, არანაირი რეფორმა ამისი არ ჩანს. დავით, რაცა ორ კითხვას დაგისვამ ახლა დაახლოებით 2 წუთ ნახევარი გვექნება, რომ ამ კითხვებზე გვიპასუხოს ხო სამცხოვრო დროში ვიწვით, შეიძლება ითქვას, ეს ორი კითხვა მოიცავს პირველ რიგში საბჭოთა კავშირის და მის მიერ დატოვებული ნაღმების როლს ამ კონფლიქტის პროვოცირებაზე. შენ სახსენე, რომ ეს არ იყო უბრალოდ ქართულ-აფხაზური კონფლიქტი, არამედ ეს იყო ელიტების, ქართული ელიტის, რაღაც ნაციონალური ქართული ელიტის და ნაციონალური აფხაზური ელიტის კონფლიქტი, რომელიც გაღვიებული იყო საბჭოთა კავშირის ხრიდან, აი ამ როლზე რო გვესაუბრო, და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ლეგიტიმურ მთავრობაზეც რო გითხრა ერთი ორი სიტყვა, იმიტომ რომ სწორედ ასეთ დღეებში გვახსენდება ესეთი მთავრობა, რო არსებობს ისიც. ხო, აი ბოლო შეკითხვა ძალიან მარტივად უპასუხებ, მე ვერ ხედავ ვერანაირ არსებობას აუცილებლობისა თუ ეს მთავრობა რატომ უნდა იყოს. მათ შეიძლება რაღაც წარმომადგენლობითი ფუნქცია ჰქონდეთ, რამდენიმე ადამიანი იყოს, მაგრამ ამხელა გაბერილი შტატები და ამხელა თანხების ხარჯვა აფხაზეთის ავტონომიურ მთავრობაზე არის აბსოლუტურად არასწორი ნაბიჯი და ყოველგვარ მანიპულაციას თუ შევეშვებით, ეს მთავრობა არაფერს არ აკეთებს. გარდა იმისა, რომ ერთი და იგივე სახეები მუშაობენ 90-იან წლებიდან და ეხლა მათმა შულებმა გადაიბარეს ეს, ანუ რაღაც მემკვიდრეობასთან გვაქვს საქმე. რაც შეეხება თქვენს პირველ შეკითხვას საბჭოთა კავშირთან დაკავშირებით, საბჭოთა კავშირი როგორც მრავალეთნიკური სახელმწიფო ის სხვადასხვა ეთნიკურ ჯგუფებთან სხვადასხვანაირად ურთიერთობდა. აფხაზულ ქართული ურთიერთობების დაძაბვა 30-იანი წლებიდან უკვე ცალსახად არის აქ ბერიას და ლაკობას ურთიერთობაზე საუბარი და ძალიან ესე აქტიურად ერთვება კრემლი აი ამ ურთიერთობებში უკვე დესტალინიზაციის პერიოდში, როდესაც აფხაზეთში იძაბება მდგომარეობა და აფხაზეთის ცეკას პირველ მდივანს ხსნიან თანამდებობიდან იქ გატარებული საკმაოდ აგრესიული ნაციონალური პოლიტიკის გამო. თვითონ ეს საბჭოთა კავშირიც არასაერთი მოდელია აი ამ ურთიერთობის, იმიტომ რომ მართალია კონფლიქტები საბჭოთა კავშირში კარგად ჩანს, მაგრამ აი ეს ურთიერთობები, რომლებზედაც თქვენ სიუჟეტშიც იყო და ხშირად არის თქვენი ეთერის საშუალებით, ანუ მეზობლებს შორის კარგი ურთიერთობაა, მე ახლობლებს შორის ერთად დასვენება და ასე შემდეგ, ესეც საბჭოთა ცხოვრების ნაწილია და საბჭოთა პერიოდის ნაწილია. აქედან გამომდინარე მთელი ჩვენი უბედურება ის არის, რომ რადგან კონფლიქტის მეორე მხარეს მომავლის პერსპექტივას ვერ ვთავაზობთ, იმ პერსპექტივას, რომელზედაც ისიც დაფტავდება, ყველაფერს ცუც და ასე ვთქვათ ნეგატიურს ვეძებთ წარსულში. ისტორია არის ისტორია, ის უნდა გავიაზროთ. იქ იყო შეცდომები, იქ იყო ძალიან ბევრი ბოროტება და ასე შემდეგ, ეს უნდა გავიაზროთ, მაგრამ ისტორიით ჩვენ მომავალს ვერ ავაშენებთ. ისტორია გვჭირდება დღეს სიტუაციის გასარკვევად, თორე მომავალში რა იქნება, ეს სანამდე უნდა ვიცხოვროთ ამ ისტორიით. ისტორიით ცხოვრობს აფხაზეთი დღეს, ეს გამოყოფილი დაუშვათ სეპარატისტული რეჟიმი, რომელიც მოსახლეობა ზუსტად ისტორიით და ნაციონალიზმით კვებავს და მის მიღმა არც ეკონომიკა, არც სოციალური მოსახურეობა და არც არაფერი არა. ამიტომ ისტორია უნდა დავტოვოთ გააზრების პერსპექტივაში და დანარჩენზე უკვე უნდა ისაუბრონ პოლიტიკოსებმა, ელიტებმა, უნდა იფიქრონ ამაზე. მაგრამ თქვენ შეგიძლია დაინტერესდეთ, რომელ პოლიტიკურ პარტიას აქვს განსხვავებული ხედვა აფხაზეთთან მიმართებაში, განსხვავებული პერსპექტივები. ვიმეთ ხედვა და პერსპექტივები საერთოდ, თუნდაც მსგავსი ერთმანეთს. არც კი ფიქრობენ პოლიტიკური პარტიები, რომ სხვანაირი პერსპექტივა ჰქონდეთ. დააკვირდით ყველა პოლიტიკურ პარტიას ერთი და იგივე უწერია პრაქტიკულად. არანაირი განსაკუთრებ განსხვავებული ხედვა, არანაირი განსხვავებული პერსპექტივა. დავჯდებით, დაველაპარაკებით, ძმები არიან. ეს უკვე გავიდა ამისით, რომ კეთილი უნდა ინებო პოლიტიკოსებმა და კონკრეტული გეგმები უნდა შემოგთავაზონ. იქნებ მოგწონს, იქნებ არ მოგწონს. ანუ ზღაპრის დონეზე პოლიტიკის კეთება კონფლიქტებთან მიგვიყვანს იმ დღემდე, რომ კიდევ ერთხელ 30 წლის მერე შეიძლება მე და თქვენ არ ვიყოთ ესე ეთერში, სხვები ისხნენ და იგივე პრობლემაზე ილაპარაკონ. კონკრეტული გეგმები, დავით, როგორც თქვენ აღნიშნეთ, სამწუხაროდ დრო ცოტა გვაქვს და უკვე უნდა დაგემშვიდობოთ. დიდი მადლობა, დავით ჯიშკარიანი იყო ჩვენი სტუმარი, ისტორიკოსი, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი და ვაჯამებდით შეიძლება ითქვას დღევანდელ დღეს. დავითი ჩვენი ხშირი სტუმარია და არა მარტო ამ თემით, არამედ სხვა თემებით, სხვა თემებზე ვსაუბრობთ. ხოლმე შემდეგ ჰეშტეგი, რომელზეც ჩვენ ახლა გადავალთ პრინციპში, იგივე თემა ადევნილების საცხოვრებლის საკითხს შეეხება. ჩვენ სხვადასხვა კვლევა და სტატისტიკა გვაქვს. ნანახი მაგალითად
ის თუ როდის დაამთავრებენ დევნილების ბინებით უზრუნველყოფას თუ ამ ტემპით გაგრძელდება, ან ის რო დაახლოებით 7 წლის წინ რო დაეწყოთ პრემიებისა და დანამატების ნახევარი რაოდენობის გაცემა საკუთარ თავზე ხელისუფლების წარმომადგენლებს, ახლა ეს პროცესი, ანუ დევნილების საცხოვრებელი ფართო უზრუნველყოფის პროცესი დაამთავრებული იქნებოდა. შესაბამისად საინტერესოა, როგორ პირობებში უწევს ცხოვრება დევნილებს. ჩვენ ვიმყოფებოდით თბილისში პაიჭაძის ქუჩაზე, მაგალითად დიღომში, დინამოს სარკმელი ბაზის მიმდებარე ტერიტორიაზე. ჩვენ ნახოთ ვიდეო, როგორ პირობებში უწევს დევნილების ნაწილს ცხოვრება. ეს ვიდეო ერთხელ ვაჩვენეთ ჩვენს მაყურებელს, თუმცა ახლა გავიმეოროთ, ძალიან თემატური იქნება დღეს. ნახოთ ვიდეო და დავბრუნდით. აი, რენგენის კედელი, აი აქ არის. შესვლა საშიშია. ყველაზე ლოგიკური წარწერა, რომელიც თბილისში, პაიჭაძის ქუჩაზე მდებარე დევნილების საერთო საცხოვრებელს უნდა ეწეროს. ჩალეწილი მინები, სოკოთი დაფარული კედლები, კიბეებზე გასაშრობად გამოტანილი სარეცხი, აყრილი პარკეტი, კორიდორში მოწყობილი სამზარეულო და რენტგენის კაბინეტი მეზობლად, რომელზეც საავადმყოფოს ადმინისტრაცია გარწმუნებს, რომ ჯანმრთელობისთვის საფრთხეს არ წარმოადგენს. ეს არის ყოველდღიურობა, რომელშიც აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული პირები ცხოვრობენ თბილისში, დიღომში, პაიჭაძის ქუჩაზე. პოიცით ახლა აქ აპერატეია და ეს გაჭრილი აქან ოპერაცია მაქვს აკეთებული ჩაფიძესთან. ყველა ვინ ცხოვრობს აქან ჩემთანაც მომარეობაში, ყველა ერთი ტუალეტი და 20 კაცი წარმოგიდგენია? სხვანაირად არ გამიგო შეიძლება რომ ვერ მოასწრებ სადავიბანო მე მითხარეთ აბა. ყველას წინს რო სიმართლეს ვამბობ, მაგრამ ვართ ასეთი მდგომარეობაში და რა ვქნათ, ხერხემალი მოტეხილი აი შუაში აკვიბან ტანს. ასეთ პირობებში დღევანდელ დღეს ჩვენი თავრობა თუ აკეთებს საჭმელს აი აქ, აი ასეთ პირობებში. ეს არის ჩვენი ცხოვრება. დასაბანი ადგილი არა გვაქვს, ერთი ტუალეტი გვაქვს და ყველა იქ დგევართ რიგში. ორი პენსიონერი ვარ, სოციალურ დაუცველი ვარ, ომის ვეტერანია და შვილი მყავს უმუშევარი და ვცხოვრობ ამ პირობებში. კი, მოხდებით სიაში, მოხდებით? პრობლემები ამ ადამიანებისთვის საერთო და მუდმივია. დევნილები აქ 26 წელზე მეტია ცხოვრობენ და ამ დროის განმავლობაში ირგვლივ ყველაფერი შეიცვალა. ცხოვრება წინ წავიდა, ახალი ესტაკადები, სასტუმროები, სავარჯიშო კომპლექსები, თეატრები და სტადიონები აშენდა. ქვეყანა მათი საცხოვრებლის ირგვლივ განვითარდა, თუმცა მათ ეს სიახლეები ნამდვილად არ შეხებიათ. 26 წელია აქ ცხოვრობ. 26 წელი. კაციშვილი არა, კაციშვილი არ მოდიოდა. ახლა დაიწყეს რაღაცა ბოლო რაღაც ერთი 7-8 წელი, 9 წელი, მოგაკითხავს, ვინმე გადაიღებენ, ძავლენ, იქით, აქით, მაგრამ არაფერი ის არ არის შედეგი. 7 ოჯახი ვართ ერთ პლაშადაზე, ერთ საპირფერაშოდ სარგებლო. რიქში დგევარ, შულო, რიქში. როცა საჭიროა, მაშინ უნდა წახვიდე, თორემ მე რიქში რო დადგე, რა არის ამაში? ზევი ჩამოდიოდა წყალი. ხო და გადახურეს რა, ეს გადასახური გააკეთეს და ახლა არ არის ჯერიდან წყალი არ ჩამოდის ახლა. ბოლო ორი რაღაც დარჩენილი ცხოვრება მინდა ვიცხოვროთ ცხოვრებით, რომელიც აი ჩვეულებრივი რა, შვილიშვილი რომ მოვა და ამჟამად ვერ დააწვენ. ოც აიგრა შვინსაკ. მუდმივი დაპირებები, რომ რაიმეს მოიფიქრებენ, ყველაზე კარგია, რასაც ხელისუფლებისგან მოისმენ. ისიც, თუ გაგიმართლა, თუ არ გაგიმართლა, მაშინ ტრადიციულად გიპასუხებენ. აღნიშნული საკითხი არ შედის ჩვენს კომპეტენციაში. და როდესაც იწყებ იმის ძიებას, ვის კომპეტენციაშიც შედის, ხვდები, რომ მხოლოდ საკუთარი თავის იმედად უნდა იყო. თქვენ დაინტერესდით და რამოდენიმე ესეთი ტელევიზია და სოციალური მედია. დანიშნე ხელისუფლების მხრიდან, სამინისტროს მხრიდან დაინტერესება შემოიფარგლება რითი? ეს რაღაც ბრალეულობა, რომ აი ვისი ბრალია, რომ ესე ცხოვრობენ, აი გადაიწიოს ერთი წელი, ორი წელი, სამი წელი, ეს გვესმის რა, როგორი პერიფრაზირებით? წლების განმავლობაში ამ ხელა შენობაში, სადაც 25 ოჯახი ცხოვრობს, გაზი არ არის შემოყვანილი და 2012 წლის მერე, რაც ცხოვრება ავიწყებ და კარგად ცხოვრობ მთელი საქართველო, ეს შეღავათიც გააუქმეს.
ერთთან რომ მიდიხარ გეუბნება რომ ის არისო და მეორესთან რომ მიდიხარ გეუბნება ის არისო და აი იმის ბრალიაო და ბოლოს სადღაც იმავე პუჩისტებამდე მივდივართ რომ აი იმათი ბრალიაო საერთოდ აფხაზეთთან რომ გამოგიშვესო რა და კანონის მიხედვით დევნილებს 2014 წლის მარტიდან მნიშვნელოვნად გაიზარდათ დახმარება და ყოველთვიურად მან 45 ლარი შეადგინა. ყოველი შემთხვევისთვის ასე წერია სამინისტროს ვებგვერდზე. მანამდე, ანუ მნიშვნელოვნად გაზრდამდე, ეს თანხა 28 ლარი იყო. სხვანაირად რომ ვთქვათ, 28. ცნობისთვის ამავე კანონში წერია: დევნილს უფლება აქვს ისარგებლოს სათანადო საცხოვრებლი საქართველოს ფარგლებში. მუდმივ საცხოვრებელ ადგილზე დაბრუნებამდე ვიმეორებ სათანადო საცხოვრებლით რაც გულისხმობს ნებისმიერ ადგილას უსაფრთხო, შვიდობიან და ღირსეულ პირობებში ცხოვრებას. ტუალეტებში რიგი გვიწევს რომ ელემენტარული ვრთ გახარი, მე ტუალეტში ნორმალურად ვარ შეხვალი. ხალხს გარეთ უწევს საწმენების კეთება და ისინი ყველას იმიშიშია ყოველთვის იმანო, აი რაღაცა თავში არ დაეცეს, რაღაცა ის არ მომდეს ელემენტარული რწმა რომ მოდიოდა ხოლმე აქ წვიმდა უბრალოდ და სახლებში ჩამოზიოდა წვიმები ყოველას რა. გაყანილობას როგორაა და როგორი ისინია რა. აი ის გავიდე და შევხედოთ უბრალოდ როგორი სიტუაცია, როგორი ახლა რთულია და ხალხი მე კისერს წავს ბავშვს მეშინია ხოლმე რომ გამოდის რამდენჯერ წაქცეულა ამ ისანა ადგილებში მე ფეხს წამოძი და ცხვირპირით ეცემა ხოლმე ბავშვი და აჰა გინდა ელემენტარული აგენა ვიყო წვიმა რომ მოდის ხოლმე წყალი ჩამოდის აა ყველაფერი აგა შეხედეთ უბრალოდ როგორი რაღაცა სიტუაცია აქ აქ საჭოს რო აკეთებენ პაციენტები აქედან შემოდიან და იმას იძახიან რომ საჭოს აქ ნაკეთებთო სუნი გვაწუხებსო. გახედეთ უბრალოდ რა. წავიდეთ კიდე ელემენტარული ავიღოთ ან ხალხი აქ მიშენებს იკეთებს იმის გამო რომ ოთახები არ ყოფნი და ფართები არ ყოფნი და კიდე პატარა რაღაცებს აკეთებენ და იქ რო შევიდნენ და იქ იცხოვრონ. აი არ ვიცი როგორ აღხსანდა როგორ გამოთქვა ჩემი მოწმე ვერ ხვდები უბრალოდ რა. 25 წელია ესე ვიტანჯები და 25 წელია ესეთ გომარეობაში ვარ უბრალოდ რა. ები ჩემსაც დაიღუპა. ისე დაიღუპა, რომ ანუ ბოლომდე ჯეროდა, რომ რაღაც მოხდებოდა და წესიერად დაამთავრებდა თავის ცხოვრებას. ჩემინებით არაფერი დამიკარგავს, არც მიწა და არც სახლი. არც მომავლის იმედი. მაშინაც კი როცა მესროდნენ და მდევნიდნენ, ვიბრძოდი და მწამდა. მწამდა თავისუფლების, მწამდა გამარჯვების, მწამდა იქ დაბრუნების, სადაც ჩემი და ჩემი ოჯახის ადგილია. ახლა როცა ის იმედი და რწმენა შემირყიეს, რომელიც ყოველთვის იყო ჩემი ამჟამინდელი საცხოვრებლის კედლებზე მყარი, ვეღარ მოქმედებ მის გასამთელებლად, იმიტომ რომ არ მცალია მისთვის. ახლა სხვა რაღაცები უფრო მაფიქრებს. მაფიქრებს სახლის სახურავი, საიდანაც წყალი ჩამოდიოდა. მაფიქრებს ბზარი ოთახებს შორის და შვილიშვილი, რომელიც ხანდახან უნდა მოვიდეს. აქ რასაც ხედავთ, ჩემი არ არის ადგილი, სადაც ყოფნას გაიძულებენ ვერასდროს გახდება მშობლიური.